მოგესალმებით, ტელეკომპანია ქართული არხის ეთერშია გადაცემა არხის სტუმარი. მე კი მისი წამყვანი თამარ მდივნიშვილი გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია მომავალი ჟურნალისტი ანა ბერძენიშვილი. მოგესალმებით ანა. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მობრძანებისთვის და იმისთვის რომ დაგვითმეთ დრო, იმიტომ რომ საკმაოდ დაკავებული ხართ. და მოდით დავიწყოთ შენი ბავშვობით. მაინტერესებს როგორი ბავშვი იყავი. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა სრულიად საქართველოს მიულოცო ახალი წელი. ყველაფერს საუკეთესოს ვუსურებ ამ წელს ჩვენს ქვეყანას. როგორი ბავშვი ვიყავი? ძალიან ჩვეულებრივი ბავშვი ვიყავი და ძირითადად რითის გამოვირჩეოდი ყოველთვის, ეს იყო სიმაღლე. იმიტომ რომ ბავშვობიდან ძალიან მაღალი ვიყავი და გამოვირჩეოდი სიმაღლით. ბავშვობაში ჩვეულებრივი ბავშვი ვიყავი, არ ვიყავი რაღაცა ძალიან გამორჩეული ნიჭით ან რაღაცა უბრალოდ. არა. განსაკუთრებული არაფერი, მხიარული და ძალიან კარგი ბავშვობა მქონდა ჩემი ოჯახის და მეგობრების დამსახურებით. გასაგებია, სწავლა სკოლაში როგორ სწავლობდი? ნორმალურად. კარგად სწავლობდი ნამდვილად, მიყვარდა ყველა საგანი, არ მქონდა გამორჩეულად რაღაცა და წარმატებით დავასრულე დავამთავრე სკოლაც. ძალიან კარგი. ყველაზე მეტად მაინც რომელი საგანი მიყვარდა? ისტორია. ისტორია მეყვარდა და სიამოვნებით სწავლობდი ყოველთვის. როგორი ურთიერთობა ქონდა მშობლებთან? მშობლებთან არაჩვეულებრივი. აი, მსგავსი თუ ვინმე შეიძლება ქონდეს, შეიძლება ჩამგამხმავებელინა თქვი, არ ვიცი, მაგრამ დედა და мама, ოჯახის სხვა წევრები, ბებია, ბაბუ, ეს იყო რაღაც საოცარი ურთიერთობა გვაქვს დღემდე. აი, იდეალური, მინდა ვთქვა, შეიძლება რაღაცა გადამეტებულად გამომდის, მაგრამ ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ჩემი მშობლებია. აი, რაიმეს თუ ქონდათ გართულება ან რაღაცას თუ გიკრძალავდნენ მაგალითად? არა, დედისგან უფრო არა და მამისგან დედის ერთავართან და მამისგან და დედისგან უფრო ის იყო, რომ სახში ადრე უნდა მივსულიყავი, ისიც თუ დავრეკავდი რაღაც და პრობლემა არ იყო. ძალიან მეგობრული, ძალიან მენდობოდნენ და მე ცდილობდი, რომ იმედები არასდროს არ გამეწრუებინა. რაზე უცნობობდი ბავშვობაში? ბავშვობაში ყოველთვის მიდრეკილება მქონდა, ასე მგონია, მიკროფონისკენ და ყოველთვის მინდა და ყოფილიყავი მომღერალი. მაგრამ ბავშვობიდანვე მივხვდი რომ და მიმახვედრა ჩემო მშობლებმა რომ ეს ჩემი ნიჭი არ იყო. იმიტომ რომ სრულიად არ შემეძლია სიმღერა. ამის შემდეგ როცა მივხვდი რომ სიმღერა ჩემი არ იყო, უკვე მიკროფონთან მიესოცირდებოდა ჟურნალისტიკა და ღრმა ბავშვობიდანვე ვოცნებობდი ჟურნალისტობაზე. მოგვიყავი მაშინ ჟურნალისტიკაზე სწორად. ჩემი აზრით ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროფესიაა. ძალიან საპასუხისმგებლოა, დიდ შრომას მოითხოვს, პასუხისმგებლობას, გამძლეობას, განათლებას, რაც მთავარია. და მე ჩემი თავიდან გამომდინარე შემიძლია ვთქვა, რომ ყველაფერი გავაკეთე იმისთვის, რომ ჩამებარებია ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე, შემდეგ დავამთავრე საქართველოს უნივერსიტეტი და დღესდღეობით სტაჟირებას გავდივარ ტელეკომპანია იმედში. მე ვთვლი, რომ ძალიან უნდა ეცადოს ჟურნალისტი რომ რაღაცას მიაღწიოს თავის სფეროში. არ უნდა დანებდეს არც ერთი წუთით და ყოველ დღე უნდა ეცადოს, რომ მაქსიმალურად თავისი პროფესიის კუთხით განვითარდეს. კარგი. კმაყოფილი ხარ შენ დღევანდელი ცხოვრებით და წარმატებით? კმაყოფილი ვარ, ხმამაღლინად ხომ იქნება. არის ისეთი, რაც გჭირდება სრული ბედნიერებისთვის. თვლი რომ სრული ბედნიერებისთვის, რაც არსებობს ზოგადად მოსაზრებაში, რაც არის ბედნიერება, ყველაფერი მოგს ღმერთის ნებით, ღმერთის წყალობით და მაგრამ რა თქმა უნდა, გაჩერება არ არის კარგი და ყველაფერი უნდა გააკეთო იმისთვის, რომ უფრო და უფრო დიდ წარმატებას და უფრო დიდ ბედნიერებას მიაღწია ცხოვრებაში. შეცვლიდი თუ არა წარსულში რაიმეს? არა. არასოდეს არ შევცვლიდი არაფერს. ძალიან კარგი. როგორ რაც არის წარსული, ის შენი მომავლის გაგრძელებაა და რაც არის უკეთესია, რომ ისე ყოფილიყო, არა, ნამდვილად არ შევცვლიდი. როგორც საჭირო იყო ისე. კი, ნამდვილად. ყველაზე მეტად რა საფასებ ადამიანში? ადამიანში. გააჩნია ადამიანს, მაგრამ ნუ სიკეთე ეს არის ჩემი აზრით, რაც დედამიწას ამოძრავებს, ასე რომ ვთქვა და კეთილი ადამიანები არიან ჩემთვის იდეალური. და აი, რას ვერაპატიებ ადამიანს? ვის პატიება არ შეგიძლია? თუ შეგიძლია რომ ყოველთვის და ხუჭოთვალი და ყოველთვის. არა. გააჩნია ადამიანსაც ის ჩემთვის ვინ არის. და აი საყვარელ ადამიანს. აი მაგალითად მეგობარს. ღალატ. ვიქნები ძალიან რაღაცნაირი. ყველა რო ამას ამბობს, მაგრამ რა თქმა უნდა ღალატი ჩემი აზრით უპატიებელი. რა შეგიძლია გააკეთო იმისთვის, რომ მიაღწიო დასახულ მიზანს? შენ თქვი რომ ყველაფერი გავაკეთე იმისთვის, რომ გამختارიყავი ასე თქვა ჩამბერი. ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ვიყო წარმატებული ადამიანი.
ყველაფერს. კარგი. რითი ერთობი თავისუფალ დროს? თავისუფალ დროს ძირითადად ვარ მეგობრებთან ერთად. Და მათთან ერთად ვერთობი, მათთან ერთად ვატარებ დროს და ძალიან მიხარია და ეს ყველაზე დიდ საშუალებას მაძლევს, რომ განვიტვირთო დაძაბული დღისგან თუ დაძაბული ცუდი ხასიათისგან, მეგობრები არიან ჩემთვის ისეთი ადამიანები, რომლებიც მეხმარებიან, რომ ვიყო კარგად. როგორ ადამიანად მიგაჩნია თავი? მე ვახსენე, რომ სიკეთე ეს არის ადამიანში ყველაზე ისეთი უნარი, რომელსაც ვაფასებ და ვცდილობ, რომ ვიყო კარგი და არ გავაკეთო ბოროტება, არ დაუშავო ადამიანებს ხელს და სულ ვცდილობ, რომ სხვებს დავეხმარო, რითიც შემიძლია და რაც ჩემგან ჭირდებათ, მათ რითიც შემიძლია, რომ ყოველთვის ის მივცე. ახლა მოდი გადავიდეთ რა ისეთ აქტიურ ცხოვრებას და მაინტერესებს, რაიმე სპორტით თუ ხარ დაკავებული ან ადრე ბავშვობაში თუ იყავი? კი, როგორც ვახსენე, ბავშვობიდან მაღალი ვიყავი და თამაშობდი ფრენბურთს. თამაშობ ფრენბურთს საკმაოდ დიდი ხანია, ეს დედაჩემის დამსახურებაა, იმიტომ რომ დედაჩემი თამაშობდა საქართველოს ნაკრებში. დღესდღეობით ის არის ქალთა ნაკრების, ეროვნული ნაკრების ტრენერი და მისი გავლენით მეც ამ სფეროში ვიყავი დაკავებული. და ვარ დღესდღეობით, მიყვარს ეს სპორტი, ყველაფერს გავაკეთებ, რომ საქართველოში განვითარდეს, რითიც მე შემიძლია ეს თამაში არ იქნება, იმიტომ რომ მე დედაჩემის მსგავსად დიდი წარმატებული სპორტსმენი არ ყოფილვარ, მაგრამ რითიც შემიძლია დღემდე ამ სპორტს ვემსახურები. რაც არ უნდა იყოს, მე მზადდა, რომ ამ სპორტისთვის მაქსიმალურად გავაკეთო ყველაფერი. ძალიან შენი შემართება. მადლობა და არა მარტო ამ სპორტისთვის, ყველა სპორტი მიყვარს, ყველა სპორტში ვერ ყვევი, შეძლების დაგვარად და მზადდა, რომ ქართულ სპორტს ვემსახურო. მაინტერესებს, აი სიმაღლესთან დაკავშირებით თუ ქონია რაიმე კურიოზი? Ну სიმაღლესთან დაკავშირებით კი, ერთი გამახსენდა ეხა, პირველ კლასში რომ მივედი, ძალიან მაღალი ბავშვი ვიყავი. პირველი სემესტრი რო დავამთავრე და თავიდანვე მაღალი ბავშვი ვიყავი. ეხა არა, არა. 14 ეხლა ვარ მეტრად 80 და 13 წლიდან ვარ მეტრა 80. მე აღარ გავსდილვარ, ეხლა 22 წლის ვარ. პირველ კლასში რომ მივედი, ჩემი კლასელები, ну დიდი არაფერი ის არ ყოფილა კურიოზი მაგ პერიოდში და როდესაც მეორე სემესტრში მივედი, აშკარად ძალიან ავიყარე ტანი და სახში რომ მივედი, დედაჩემს ვეუბნები, რომ დედა, ჩემი კლასელები დაპატარავდნენ თქო. და ეს იყო ის კურიოზი, რომელსაც დედაჩემს რემდი ახსოვს. ბავშვები დაპატარა, ეგრე გადავწყვი და რატომღაც პირველ კლასში. რა როგორ ფიქრო, პოპულარობა კარგია თუ ცუდია? აი გინდა თუ არა იყო პოპულარული? და ყველა გიცნობდეს. რატომაც არ მინდა. მაგრამ ეს არ მინდა, რომ იყოს რაღაცა აი სენსაციური და დღეს როგორც ხდებიან, მინდა რომ ვაკეთო ჩემი საქმე და თუ ვინმე დააფასებს ამას და გავხდე პოპულარული, რა თქმა უნდა, არ მექნება უარყოფითი ემოცია პირიქით და კარგი იქნება. რაც არ უნდა კარგ საქმეს აკეთებდე, მაინც პოპულარულ ადამიანებს ძალიან ხშირად ყავთ ხოლმე კრიტიკოსებიც. აი ამასთან როგორი და ჩემეთით არა მარტო პოპულარულ ადამიანებს, შესაძლოა ჩვეულებრივ ადამიანებს ვასყავდეთ კრიტიკოსები ეს პირიქით. შენ უნდა გაზომო შენ თავში, რამდენად არის ის კრიტიკა რეალური. თუ ეს რეალურია, შენ შეგიძლია ის კრიტიკა გაითვალისწინო და გამოასწორო, რომ ვიღას ის თვალში უკეთესი იყო. აი რჩევებზე როგორ დამოკიდებულება გქონდეს? რჩევებზე ითვალისწინებ ხოლმე ხშირად. გააჩნი ადამიანს რჩევებს, ძირითადად მე ვთვლი, რომ ადამიანმა ის უნდა აკეთოს, რაც მას სიამოვნებს, თუმცა დედისგან მიღებული რჩევა ჩემი აზრით რა თქმა უნდა უნდა გაითვალისწინო, იმიტომ რომ ის არის ადამიანი, რომელსაც ყველაფერი კარგი უნდა შენთვის და შენ თავისთვისაც კარგი იქნება, რომ დედის რჩევა გაითვალისწინო. წიგნების კითხვა თუ გიყვარს? წიგნების კითხვა მიყვარს. დიდი მოყვარული არ ვარ ეხა, რომ დავჯდი აქ და ველაპარაკო, რომ გიჟდები წიგნებს და სულ წიგნებს კითხოთ, მაგრამ რა თქმა უნდა მიყვარს წიგნების კითხვა. აი წიგნი დაგვისახელე ისეთი, რომელმაც შანსზე მოახდინა ყველაზე დიდი გავლენა. ჩემ დიდო სტატის მარჯვენა მიყვარს ძალიან. ძალიან დიდი გავლენა იქონია ჩემზე და იყო მომენტი, რომ ბავშვებიდან რომ გეუბნებიან, რომ ეს წიგნი და წაიკითხო და ვერაზროს ვერ უჯდებოდი, რომ წამეკითხა და როდესაც სკოლაში აბიტურიენტობის დროს მომივიდა უკვე საქმეზე რომ დამიდგა, რომ უნდა წამეკითხა, ორ დღეში დავასრულე და ძალიან გვაყოფილი დავში. ძალიან მიყვარს ასევე ირაკლი ჩარკვიანის მშვიდი ცურვა. ეხა რაც გამახსენდა ეს ორია, ისეთი რაც ბოლო პერიოდიდან და ბავშვობიდან ჩემზე გავლენა მოახდინა.
ამე ბოლოს წავიკითხე და მინდა ეხლა რომ ყოველს ვიჩვენოთ, აი თქვენ ძალიან კარგი ძეგნია, ჩემზე ეხლაც არ ვიცი, ძალიან დიდ ემოციებში ვარ, ეს არის ემილი ბრონტეს ქარიშხლიანი უღელტეხილი. არ ვიცი, ნამდვილად წავიკითხე. წავიკითხე უცნობად. გავითვალისწინებ შენ რჩევას აუცილებლად. კარგი. ეხლა მოდი ისევ რაიმე კურიოზი თუ გახსენდება, მოგვიყევი შენს ცხოვრებაში. კურიოზები სიმართლე დაკავშირებით გავიგეთ. კურიოზები საკმაოდ ბევრი იყო, იმიტომ რომ ფრენბურთს თამაშობდი აღნიშნე და ნუ ეგრეთ წოდებულ პაესკებში რომ მივდიოდი, იქ ნუ საოცრებები ხდებოდა. ერთი გამახსენდა ესპანეთში ვიყავით და ისე მოხდა რომ აქედან საელჩოდან დაგვიგვიანდა ვიზის მიღება და ერთი დღით გვიან ჩავფრინდით. იქ გაითვალისწინეს ეს ჩვენი დაგვიანება და თამაშები რომლებიც გავაცნეთ, წაგებათ არ ჩაგვითვალეს. დღეში ვთამაშობდით 6-7 თამაშს და ეს ძალიან დამღლელია, ვინც სპორტმენია იცის, რომ 6 თამაშის თამაში არარეალურია. როდესაც რაღაც თამაშები მოვიგეთ, გავედით ფინალში და ვითამაშეთ ფინალი მესამე, მეოთხე ადგილისთვის. და როდესაც მოვიგეთ ეს თამაში, ბედნიერად გამოვდივართ დარბაზიდან, რომ მესამე ადგილზე გავედით. და აღმოჩნდა, რომ კიდევ სათამაშო ჰქონდა თამაში პირველი მეორე ადგილისთვის. სამწუხაროდ დაუმარცხდით იტალიასთან, თუმცა მეორე ადგილით წავედით. ეხლა მაინტერესებს ზოგადად შენი მოღვაწეობა ჟურნალისტიკაში როგორ დაიწყო? ჩემ რაღაც ეტაპებს გაივლიდი ალბათ, ხო? სანამ სტაჟიორი იქნებოდი ტელეკომპანია იმედში. კი, ეტაპები ნამდვილად გავიარე, თუმცა ეს არ არის რაღაცა დიდი წარმატება ჩემი აზრით. უნივერსიტეტ ჩი ყოველთვის პირველი კურსიდან მოყოლებული პროფესიულად მან ვითარებდნენ, აი ესე რომ ვთქვა, იმიტომ რომ ხშირად მიწევდა სიუჟეტების გაკეთება, საინტერესო ადამიანებთან შეხვედრა, ჩვენ ასე უნივერსიტეტში ვქონდა სტუდია, სადაც ვაკეთებდი სხვადასხვა გადაცემებს და სრულიად თავისუფალი ვიყავით ჩვენს არჩევანში და აქე უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ 2015 წელს დავამთავრე უნივერსიტეტი, მოვხვდი სტაჟირებაზე იმედში და ჯერჯერობით იქ გავდივარ სტაჟირებას და ნახოთ რა იქნება. იმედია ყველაფერი კარგად განვითარდება და დასრულდება. წარმატებას გისურვებ. დიდი მადლობა. საყვარელი იცი რა მაინტერესებს, მოდი ესე დაგისმევ ამ შეკითხვას. ვისთან ისურვებდი ინტერვიუს ჩაწერას? იცი, ხშირად მიფიქრია მაგ თემაზე, ხშირადაც მეკითხებიან. არ მყავს გამორჩეული პერსონაჟი, რომელთანაც ჩავწერდი, ყოველთვის გაჩნია სიტუაციას, მოვლენებს, რა ხდება მსოფლიოში, საქართველოში და იმის მიხედვით ავირჩევდი, თორე ასე საოცნებო რესპონდენტი ნამდვილად არ მყავს. რატომ გადაწყვიტე მაინც ბავშვობაში, რომ გამხდარიყავი ჟურნალისტი? არ ვიცი, აი რაღაცა აქტიური ბავშვი ვიყავი, მომწონდა ალბათ. შეიძლება ბავშვობაში თვალი მატყუებდა და აი ტელევიზორისკენ მქონდა მიდრეკილება, რომ ტელევიზორში გამოჩენილიყავი, მაგრამ როცა წამოვიზარდე, მივხვდი, რომ ძალიან საპასუხისმგებლო პროფესიაა, ისეთი პროფესია, რომელიც სიტყვას ამბობს, ბევრი რამეა შენზე დამოკიდებული და მაქსიმალურად სამართლიანი უნდა იყო, რომ ადამიანებს საზოგადოებას სწორი ინფორმაცია მიეწოდო, არ იყოს ეს რაღაცა ტყუილები, თუნდაც მოგონილი ამბავი, იმიტომ რომ შენ ქმნი და შენ ტოვებ ამ ყველაფერს, შენ სიუჟეტად იქნება ეს, შენ სიტყვად ნათქვამი იქნება და მნიშვნელოვანია ძალიან, რომ იყო ობიექტური, სამართლიანი, რადგან საზოგადოებას მიეწოდოს სწორი ინფორმაცია მოვლენების. რა თქმა უნდა, უნდა იყოს ობიექტური და არ უნდა იყოს მიკერძოებული. მიკერძოებული, თუმცა არის. ძალიან რთულია. ძალიან რთულია, ნამდვილად ძალიან რთულია, თან საქართველო პატარა ქვეყანა და ყველა ვიღაცის ვიღაცაა და შენ თავში უნდა იყოს დარწმუნებული, რომ სწორად აკეთებ, თორე ეხა იქ შეიძლება ვიღაცა ნაცნობი, რაღაცა მეგობარი, არა, შენი პროფესიის პროფესიონალი. იმას ქვია, რომ შენ აკეთო შენი საქმე და არ მოექცე სხვისი გავლენის ქვეშ. ძალიან რთულია ნამდვილად, შენ თავში უნდა გამოიმუშაო ეს უნარი, რომ იყო ობიექტური. და რაც მთავარია, არ უნდა მოატყუო მაყურებელს. ეგ რაც მთავარია, ეგ მაგაზე აღარც ღირსაუბარი, რომ არ უნდა მოატყუო. სამწუხაროდ ხდება, მაგრამ აი ელემენტარული ინფორმაცია რაც გაქვს, აუცილებლად უნდა გადაამოწმო, რომ შეიძლება შენს ერთ სიტყვას ვიღაცა შეეწიროს თუნდაც ბრწყალებში, რა თქმა უნდა, ვიღაცაზე ცუდი ინფორმაცია გავრცელდეს, ამიტომ მაქსიმალურად უნდა შეეცადო, რომ შენმა სიტყვამ, არასწორმა სიტყვამ სხვას ზიანი არ მიაყენოს. მიიჩნევ თუ არა, რომ გაქვს ყველა ის თვისება, რაც უნდა კონდეს კარგ ჟურნალისტს?
სიმართლე გითხრა, ხშირად არა, არ მიმაჩნია ეგრე, რომ მე ხა ძალიან მაგარი ვარ და მე ყოველთვის ებ, მაგრამ არა, ვმუშაობ ჩემ თავზე. ეხლა ვუყურებ, ვაკვირდები, ჩემ თავში ახალ ნიუანსებს ვიჭერ, რომ მე ვიყო კარგი ჟურნალისტი. შეიძლება რაღაცის დროს შენ თავთან ძალიან ცუდად იყო, გინდოდეს დანებება, მაგრამ თავიდან მეორე სიცოცხლე უნდა გააღვიძო შენ თავში, რომ წარმატებას მიაღწიო. ყოველთვის ება არ მაქვს ნამდვილად, მაგრამ ყოველფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ დავაკვირდე, რა მჭირდება, რა მინდა და ამის მიხედვით გამოცდილება და პრაქტიკა არის ყველაზე. კი, გამოცდილება, ეს ჟურნალისტიკა ჩემს ისეთი სფეროა, რომ ხო წიგნებიდან კითხვით, ვერაფერს ვერ გააკეთებ. გამოცდილება, პრაქტიკა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჟურნალისტიკაში. გიფიქრია თუ არა იმაზე, რომ აი შეიძლება დაგავალონ ისეთი რამ, რომ გაგიშვან რეპორტაჟზე, მაგალითად რაიმე ცხელწერტი შაბონში, ასე. ზადვარ. რას ფიქრობ, ზადვარ? ზადვარ, ზადვარ თავისუფლად. მე თუ მექნება იმის აზროვნება, რომ მე იქ ყველაფერს სწორად გავაკეთებ, ეხა რომ გამიშვან შეიძლება ნამდვილად ვერ გავაკეთო ან გავაკეთო, არ ვიცი, მაგრამ გამოცდილებით მე მზადვარ ნებისმიერ წერტილში წავიდე. შიში თავი. არა, არა, არ მეშინია ნამდვილად სიამონებით წავიდოდი, რა თქმა უნდა. თუ მე დავჭირდებოდი ქვეყანას, რომ ომს მსოფლიოს ნამდვილად არ ვუსურებ და მინდა იყოს მთელს ქვეყანაში მშვიდობა. კარგი. რა სურჩევდი შენს თანატოლებს, ვინც პირულ ნაბიჯებს დგამენ ჟურნალისტიკაში? შენ ნუ გამოცდილი ხარ, ასე ვთქვათ, დამთავრებული გაქვს ჟურნალისტიკის ფაკულტეტი და აი რომ ურჩიო, რა გააკეთონ, როგორ მოიქცნენ, რომ წარმატებულები იყვნენ? პირველ რიგში ხარ მინდა რაღაცა ბებოებივით გამომივიდეს, როგორც ურჩევენ, მაგრამ ბევრი უნდა ისწავლონ, რა თქმა უნდა. ბევრი უნდა იმუშაონ საკუთრად თავზე, უნდა იყვნენ დარწმუნებული, რომ მათ ეს პროფესია უნდათ, იმიტომ რომ მართლა ძალიან რთულია. სტრესულ სიტუაციაში გიწევს სულ მუშაობა, შენ უნდა იყო მზადამ ყველაფერს. პირველ რიგში უნდა მიიღო განათლება, ჟურნალისტიკა ისეთი სფერო არის, ზოგადი განათლება ყველაფერში საჭიროა. რო იყო ჩემი სკოლის პერიოდისას, აი მე ქიმია რატომ რაში მჭირდება, ფიზიკა რაში მჭირდება, მე ცხოვრებაში არ გამომადგება, ეს ნამდვილად ასე არ არის, იმიტომ რომ ჟურნალისტიკა ისეთი სფეროა, შეიძლება ნებისმიერ დროს გამოგადგეს ის ქიმია, ფიზიკა, იცოდე ტერმინები და ეს შენთვის უკეთესია, რადგან უფრო მარტივად გააკეთებ და უფრო ხალხისთვის გასაგებად გახდი ყველაფერს. კი, კი, ნამდვილად ჟურნალისტიკა ისეთი სფეროა, რომ ჩემ მომავალ ჟურნალისტებს მინდა ურჩიო ისეთ სურს ამ პროფესიაზე ჩაბარება, რომ ბევრი ისწავლონ, ბევრი იმუშაონ, იყვნენ მონდომებულები, იკითხონ, რაც მთავარია, რომ მქონდეთ კარგი მეტყველება, იმუშაონ საკუთარ თავზე, ეს არის ყველაზე მთავარი. და ყველაზე მთავარი ის არის კიდევ, რომ მათ უნდა სურდეთ ჟურნალისტიკა. ძალით ვერაფერს ვერ გააკეთებ ნამდვილად. როგორი დამოკიდებულება გქონდათ მშობლებს შენ გადაწყვეტილების მიმართ? არ, საერთოდ არ ჩარეულან. მე რო ვთქვი, რომ მინდა ჟურნალისტიკა, დედაჩემი ბოლომდე ხელს მიწყობდა, რომ მე ეს ჩამებარებინა, დამემთავრებინა მორალურად, ფინანსურად, ყველანაირად გვერდით მეტკა, რომ მე ეს სფერო დამემთავრებინა და ამ სფეროში ადგილი დამემკვიდრებინა. კარგი. ჩვენ ახლა გავდივართ რეკლამაზე. შემოგიერთებით სულ ცოტა ხანში რეკლამის შემდეგ, არ გადართოთ დაგველოდეთ დროებით. მოგესალმებით, ვინც ახლა ხანს შემოგიერთით, მე შეგახსენებთ, რომ ეს არის გადაცემა არხის სტუმარი და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია მომავალი ჟურნალისტი ანი ბერძენიშვილი, უკაცრავად. მოდი ანი, ახლა შენ გვითხარი, რომ ფრენბურთით იყავი დაკავებული ბავშვობაში და ახლა მაინტერესებს სხვა რაიმე ჰობი თუ ქონდა. კი, ფრენბურთის გარდა 12 წელი დავდიოდი ქართულ ცეკვებზე. თვლი რომ ეს 12 წელი, კი. 12 წელი დავდიოდი და თვლი რომ ქალისთვის და მამაკაცისთვის ქართული ცეკვა არის რაღაც სხვა განზომილება, რასაც ახრთოვანებით უყურებს სხვა ქვეყნის ადამიანები. ძალიან მიყვარს ქართული ცეკვა, უყურებ, ხშირად დავდივარ კონცერტებზე. ეს ადამიანს ეხმარება ჩამოყალიბებაში, მეგობრობაში, სილამაზეში, მამაკაც მამაკაცურობისთვის და ქალს ქალობისთვის, ქალურობისთვის. ძალიან კარგი სიტყვები გითხარი ახლა შენ. ცეკვის მხრივ ხო არ ქონია რაიმე წარმატებები? წარმატებები სხვადასხვა. აი, სად გამოდიოდით ხოლმე? სხვადასხვა ქვეყნებში დავდიოდით, კი, გასვლები ქონდა ძალიან ბევრი და საკმაოდ წარმატებული ანსამბლი ვიყავით და ძალიან მიხარია, რომ ჩემს
ცხოვრებაში იყო ის ეტაპი, როდესაც მე ვცეკვავდი. ძალიან მენადრება, ძალიან მომიტა ხოლმე. ხშირად ვფიქრობდი, მაგრამ სწავლის მხრივ იმდენად გადავერთე და იმ პასუხისმგებლობა ავიღე, რომ უბრალოდ ვეღარ ვასწრებდი და ამიტომ არჩევანი გავაკეთე, რომ მე სწავლა და არა მე ცეკვა, თუმცა ძალიან მეყვარს და ძალიან მენადრება. 12 წელი საკმაოდ. კი, საკმაოდ დიდი დროა. და ალბათ გამოგადგა. ბავშვობიდან არა, სხვათა შორის არ მეყვარს სხვაგან რომ მივდივარ ცეკვა, ქორწილებში დაბადების დღეებში ძალიან იშვიათად, ძალიან იშვიათად ცეკვავ, თუმცა მიყვარს ძალიან და ჩემთვის ცეკვა ხოლმე საყვარელი სპორტსმენი. შენი საყვარელი სპორტსმენი? ასე ვერ გამოვარჩევ ჩემს საყვარელ სპორტსმენს ერთს, თუმცა სხვადასხვა სპორტის სახეობებში საყვარელი სპორტსმენები მყავს და ის იქნება ფეხბურთელებში ძალიან მიყვარს კარლეს პუიოლი, ბარსელონას ყოფილი კაპიტანი. ჩაგბურთელებში ძალიან მიყვარს ფედერერი. ფრენბურთელებში ეხა გაგიკვირდება და გამორჩეულად არავინ არ მყავს, ფრენბურთელები ბევრი მყავს. ქართულ სპორტსმენებს გამოვარჩევ ზაზა ფაჩულიას და აგვე ვიწრო NBA-ი უოთ ზაზა ფაჩულია. ზაზა ფაჩულია და რაგბისტი მორაგბე უფრო სწორად მამუკა გორგოძე. სიმაღლე გიწყობს ხელს და არ გიფიქრია რომ კალათბურთის არა არ მინდა არა ეს დედა ჩემს გავლენა იყო ფრენბურთი და მეც ძალიან მომწონს ფრენბურთელი გოგოები და ვთვლი რომ არ მინდა შეურაცხყოფა მივაყენო არავის, ვთვლი რომ კალათბურთი უფრო მამაკაცების სპორტია. გასაგებია. თუ გიყვარს მოგზაურობა? ძალიან, მოგზაურობა მეყვარს ძალიან. აი რომ მოქვეყნებში ყოფილხარ? ყოფილვარ ესპანეთში, ბულგარეთის ხშირი სტუმარი ვარ, 8ჯერ ვარ ნამყოფი. უბრალოდ არ ფრენბურთით დავდიოდით ყოველ წელს. დავდივართ დღესაც. ესპანეთი, ბულგარეთი, უკრაინა, ეს სამი ქვეყანა რომელშიც ვარ ნამყოფი. თურქეთი. ყველაზე მეტად რომელმა მოახდინა შენზე ესე დადებითი გავლენა? ყველაზე მეტად რომელი მოგეწონა? ყველაზე მეტად მომწონს ბარსელონა. ეს არის ძალიან ისტორიული და ძალიან ლამაზი. აი რატომ მოგწონს ბარსელონა? რამე ისეთი ნახე განსხვავებული რაც და ნახე, ეს იყო საგრადა ფამილია. აძარი, აი არ ვიცი, ეს არის საოცრება. მსგავსი ჩემი თვალით არასდროს არაფერი არ მინახავს. ძალიან ლამაზი ადგილია, ორჯერ ვარ იქ ნამყოფი და რამდენჯერაც არ უნდა ჩავიდე, მე იქ ყოფ და არ მომეზრდება. ძალიან მიყვარს ბულგარეთი, სადაც დავდივარ ოქროს ქვიშების ზღვა, ეს ჩემი სტიქია, ვფიქრობ. და რომელ ქვეყანაში გინდა რომ აი მოგზაურო, ანუ რა ოცნებობ თუ არა? ეხა გააჩნია ჩემს ხასიათს, ძალიან მიყვარს მოგზაურობაზე ოცნებაც კი. ზოგადად ოცნება ძალიან კარგი რამაა. კი, ძალიან კარგი რა, კარგი, კი, ნამდვილად გეთანხმები. ეხლა გეგმავ ახლო მომავალში ეწავიდე ინდოეთში, გოაში. ინდოეთი. საკმაოდ საინტერესო. კი, ევროპაც მიზიდავს ძალიან, მინდა ევროპის დათვალიერება და ვფიქრობ რომ ადამიანს ნანახი უნდა ქონდეს ევროპის ქალაქების მინიმუმ ყველა დედაქალაქი. მაგრამ გოა, აქ გული საიდანაც მიმიწევს ამ ეტაპზე. ნახოთ რა იქნება სამომავლოდ. მე ძალიან მინდა რიოში. რიოს კარნავალი. ძალიან კარნავალი. ერთად წავიდეთ, სიამოვნებით. კარგი, დავგეგმოთ და უცებლად წავიდეთ. საქართველოს რა აზრის ხარ? საკმაოდ საქართველოს ძალიან კარგი აზრის ვარ. ძალიან მეყვარს საქართველო. და ყველა კუთხეს თავისი დამახასიათებელი თვისებები აქვს, ძალიან ლამაზია, ძალიან მიყვარს ქართველი ხალხი. ვთვლი რომ გამორჩეულიერი ვართ და ვთვლი რომ ეს ნიჭია უკვე რომ იყო ქართველი. ძალიან მიყვარს ხალხიც. კი არსებობს რაღაც მინუსები და ნიუანსები, რაც ყოველდღიური ყოფა ცხოვრებიდან არის. მაგრამ მიყვარს ხალხიდან განსხვავებული კულტურა აქვს. კულტურა საოცრება, საქართველოს ცეკვიდან დაწყებული კულინარიამ და სამზარეულომ და დამთავრებული. ძალიან კარგია, ძალიან. ძალიან მიყვარს ქართველები. და ფიქრობ ხოლმე იმაზე, რომ დავშოთ რომ შემოიღონ ესეთ კანონი ან რაღაც, რომ ვიაროთ ჩოხებით ყველა. კი, კარგია, ნამდვილად ნახავდი მამაკაცებს ჩოხებით და მეც ქართულ სამოში, ტრადიციულ სამოში ციაუნებით გამოვეწყობოდი. მეც ძალიან სიამოვნებით, დიდი სიამოვნებით. მაინტერესებს საქართველოს რომელიმე კუთხე თუ გაქვს, ანუ რაც არ გინახავს ისეთი კუთხე თუ არის? კი, სამწუხაროდ ბევრი არის ჩემ და გასაკვირად, რაც არ მინახავს. აი სადა ყოფილი ხარ მაგალითად? არ ვიყოფილი ყაზბეგში.
არ ყოფილვარ ნამდვილად, კი, მე გურიიდან ვარ, გურიიდან ვარ. ანუ ეხა ყველა გურული ფიქრობ, რომ ამაყობს, რომ გურულია და მათ შორის მეც ვარ, არ გამოვირჩევი და ვამაყობ, რომ გურული ვარ, რატომღაც ყველა ადამიანი მიყვარს, ყველა კუთხის ადამიანი მიყვარს, მაგრამ თვლი რომ ეს ბებია ჩემის ზეგავლენაა, რომ მე გურულებზე ვგიჟდები და მოვიკითხო ბებოსაკეთან. თუ გაინტერესებს რომელიმე მხარე, ყველაზე მეტად გავიგეთ, რომ ასპექტში არ ამაყობთ და რა თქმა უნდა გაინტერესებს. მე ყველგან მინდა წასვლა დიდხანს. არა, არც სვანეთში არ ვარ, ნაყოფში. რაჭაში? რაჭაში კი. რაჭა მოგეწონება. კი, კი, კი. მე რაჭველი ვარ და ძალიან დიდი გართულება მაქვს ზოგადად. ჩემსავით. ძალიან მომიყვარს და მომწონს ბუნება და ნუ ყველაფერი კულტურა და ასე შემდეგ. როგორ ხედავ შენს პროფესიულ კარიერას? რო გითხრა რაღაც ერთ წერტილს ხედავ, რომ მე ვოცნებობ იმ წერტილზე, არ მაქვს. მე ყოველდღურად ვაკეთებ ყველაფერს იმისთვის, რომ წინ წავიდე, თუმცა იმ ბოლო წერტილს მე ვერ ვხედავ. არ მაქვს ეგეთი საოცნებო ბოლო წერტილი ჟურნალისტიკაში, რა შეიძლება ვიყო BBC-ზე, ვიყო თუ CNN-ზე, ეგეთი წერტილი არ მაქვს. მე მინდა, რომ წინ წავიდე იმასთან შედარებით, რაც დღეს ვარ. რა ხვალ მინდა ვიყო უკეთესი, ვიდრე ვარ დღეს და ამისთვის ვაკეთებ ყოველდღურად ყველაფერს. ძალიან კარგი. ეხლა მოდი გადავიდეთ ჩვენ სასიყვარულო ურთიერთობებზე. როგორ ხარ? კარგად. მოგყევი, აბა. ჩემი გავიგე რომ მომიტანა ჩიტმა ამბავი რომ სულახლა ხანს დაქორო დაოჯახდი. კი, კი. ეხლა ორი კვირა გასული. ჩვენი სიყვარულის ისტორია 6 წლის წინ დაიწყო. სიყვარულის ისტორია, თორე ისე ვთქვი, რომ 12 წელია ვცეკვავ და 5 წლიდან ერთმანეთს ვიცნობდით. თუმცა ჩვენ 5 წლიდან ერთად ვცეკვავდით. აი მართლა? კი, ერთად ვცეკვავდით და 6 წელია, 6 წელი წლის განმავლობაში ერთად ვიყავით და საბოლოოდ ჩემი აზრით ჩვენმა სიყვარულის ისტორიამ ლოგიკური დასასრული და რაღაცა დიდის დასაწყისი შექმნა ამ ეტაპზე ორი კვირა. ეგ ოჯახი შევქმენი, გავბედნიერდი და ბედნიერი ვარ. და მადლობა ღმერთს, რომ მე ყველაფერი მაქვს და მე ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ კიდევ უფრო კარგად ვიყო და ყველა ადამიანი ჩემს გარშემო, ჩემი ოჯახის წევრები იქნება თუ მეგობრები, კარგად იყვნენ. ძალიან კარგი. როგორი ბიჭია? კარგი ბიჭია. მოგყვება ზოგადად თქვენს ურთიერთობაზე. კარგი ბიჭია, მხიარული ბიჭია. მეც კარგად ვარ. ვცდილობ რომ თვითონაც ჩემთან კომფორტულად იყოს, თვითონაც ყველაფერს აკეთებს ჩემი კომფორტისთვის. კარგად ვარ, ბედნიერად ვარ და იმედია ასე გაგრძელდება. მე კარგად გრძნობ თავს მასთან და ყოველდღიურად მე ბედნიერებით ვიღვიძებ და ბედნიერებით ვიძინებ და ეს ჩემი მიაზრით ყველაზე მნიშვნელოვანია. შენ თქვი რომ რაღაც ეტაპები გაიარე, სანამ მოხდებოდი იმედში და კიდევ ბევრი ეტაპები გაქვს წინ. მაინტერესებს გამოგიმუშავა თუ არა აი ამ ყველაფერმა ახალი უნარჩვევები. კი, ახალი უნარჩვევები, კი. გამომიმუშავა პირველ რიგში ის რომ არასოდეს არ უნდა დავნებდე. გამომიმუშავა ის რომ ყველაფერი შენს ხელშია. შენ არ უნდა დანებდე. შენ უნდა გააკეთო ყველაფერი. არ უნდა გქონდეს რაღაც ეტაპზე სხვისი იმედი, რადგან შენ შენ თავს ეკუთვნი. სხვა არასოდეს არ გაგიკეთებს შენს გასაკეთებელს. და ეს ორი თვისება, ეხა რაცაც გრძნობ ეს არის. რომ არ უნდა დანებდე არასოდეს. პოეზია თუ გიყვარს? პოეზია მიყვარს, კი. ნამდვილად მიყვარს გალაქტიონის ლექსები განსაკუთრებით. მაინც რომ ლექსი ლექს გამოვარჩევ. გალაქტიონის ბევრი ლექს გამოვარჩევდი, მე და ღამე. გუშინ ვამბობდი სხვათაშორის ამ ლექს რაღაცა კარგად არ მახსოვდა და რაღაც ნაწილები ბავშვობიდან გამომდინარე ეს მე და ღამე გუშინ რატომღაც გამახსენდა და ძალიან მიყვარს ეს ლექსი. კარგი. სხვა რაიმე ჰობი თუ ქონია გარდა ამ რაღაცისა? ჰობის ასე გამორჩეულად არაფერი. სიმღერა მიყვარს დღემდე და დღემდე ჩემი სიმღერა კარგად მესმის, მაგრამ ვიცი რომ გარშემოყოფებს არ მოსწონს. არგიცია სიარულიან ვოკალისტთან. არა, არა, არა. არც ხმა რო გიწყობს, არც ხმა მიწყობს ხელს და არც სმენა. ყველა შეგეუბნება რომ არ გიწყობს. შენ თვლი რომ კარგი. მე კარგად მესმის შემო. ძალიან საინტერესოა. სამწუხაროა, ნუ მე სიმღერა არ გამომდის. ქართული კულინარიდან ყველაზე მეტად მოდი ჯერ ზოგადად მითხარი საჭმელების კეთება თუ გიყვარს?
არა. ასე ამზადებს ტრიალს. არა. არა. და საყვარელი გურმანიც არ ვარ. არ ვარ გურმანი, ხორს არ უჭამ საერთოდ. შარშან ერთი წლის წინ გავსინჯე პირველად მწვადი და ხინკალი, გურმანი არ ვარ, ჭამა არ მიყვარს. ასეთი ქართველი ვარ. მაშინ რომელი ქართული კერძი გიყვარს ყველაზე მეტად? ქართული კერძი, არ ვიცი, ვერ გამომარჩიო. გური აში აგაქვთ ისეთ განსაკუთრებული? გური აში არის ხაჭაპური, გურული ხაჭაპური ალბათ, რომელიც დიდათ არ მიყვარს. მაგრამ მიყვარს, ნუ ეხა შემწორი კარტოფილი რომ მიყვარს, ეს ალბათ გასაკვირი არ იქნება. რაიმე ისეთი უცნაურობა თუ გახასიათებს? უცნაური ადამიანი ვთვლი, რომ მე ზოგადად არ შეიძლება სხვისთვის რაღაცა უცნაური ვიყო. რაღაცას მალავ. თავშოთ არ გამოხატავ და არ აჩვენებ ყოველ შეხვედრაში. ძალიან ემოციურიც არ ვარ, მაგრამ ვინც მისნობს, ის შეატყობს, შეიძლება მე არ ვიყვირო, არ ვიკილო, მაგრამ ჩემი მზერით, ჩემი ერთი სიტყვით მიხვდნენ ისინი, რომ მე ძალიან ემოციებში ვარ და ძალიან ბედნიერი ვარ. ძალიან ბევრი ემოციური სიტუაცია გექნებოდა, მაინტერესებს აი ყველაზე ისეთი ემოციური რომელი იყო, როდესაც ყველაზე მეტად ინერვიულე? ყველაფერზე ნერვიულობ მგონია ზოგადად, ყველაფერზე, მაგრამ ბოლოს რაც მახსენდება, ემოციური და ყველაზე მეტად რამაც დამღალა ემოციურად, ეს იყო დიპლომის დაცვის დღე, როდესაც მე ძალიან ვინერვიულე. მეგონა რომ ჩემი 4 წელი დასრულდა, მე ვერა, მაგრამ საბედნიეროდ ეს მე მაგ შინაგანით ეს შფოთვა და ემოცია სულ და ნერვიულობ, თუმცა საბედნიეროდ ყველაფერი კარგად დამთავრდა. რაღაც არ გამომივა. რაღაც მე მგონია რომ რაღაც დავაკელი, რაღაც კარგად ვერ გავაკეთე. თუმცა კარგად შევძრა, რაც შემეძლო იმ მომენტში ყველაფერი გავაკეთე და კარგი დასასრული ქონდა ჩემს დიპლომის აღებას და უნივერსიტეტის დამთავრებას. სკოლა როგორ გახსენდება? სკოლა კარგად მახსენდება. უნივერსიტეტის შემდეგ სკოლა მოგენატრებათ და მე რაღაც მომენტ კურსავარ ახლა და არ გწონებ იმას რომ დავშოთ მომენატრება. მე 4 წელი უკვე მე 5 წელი და იყო სკოლა დავამთავრე. სიმართლე გითხრათ, რაღაც ჯერჯერობით არ მომენატრებია. უნივერსიტეტი უფრო მომენატრა უკვე ვიდრე სკოლა. რა არ მომენატრებია, იმიტომ რომ ჩემი გრაფიკიდან გამომდინარე. აი სკოლაში რაღაცა შატალო. შატალო. მასწავლებლებს უაბრაზებდი. კი, შატალო და მასწავლებლებს. განსაკუთრებით ხომ მაგალითად ბავშვი. ნიუ დიოდით გაკვეთილებიდან უკვე ბოლო კლასებში განსაკუთრებით და ბოლო კლასებში ყველა იქ. კი, ფიზიკის მასწავლებელი მყავდა, რომელმაც მითხრა, რომ შენ ფიზიკა ისწავლე ანა შენ და მე იმაზრზე ვიყავი, რომ რა მინდა ფიზიკა, არაფერში არ გამომადგება და ზუსტად ერთ კვირაში დაგვინიშნეს საატესტატო გამოცდები და მე ვიყავი პირველი გამოშვება საატესტატო გამოცდებით და მივხვდი თუ რა დონეზე საჭირო იყო ფიზიკა და ნუ იმის შემდეგ ჩემს მასწავლებელს ძალიან ღიმილით ხვდებოდი ყოველთვის. უნივერსიტეტში ლექტორებთან როგორ დამოკიდებულება? კარგი, უნივერსიტეტმა ჩემს ცხოვრებაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი შექმნა. ჩემი კურსელები, ჩემი ლექტორები, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები არიან. თითოეული მათგანისგან მე ვისწავლე და ჩემი მეგობრები, უნივერსიტეტში შეძენილი მეგობრებს განსაკუთრებული უნივერსიტეტში შეძენილი მეგობრებისათვის განსაკუთრებული გრძნობა მოგვს, იმიტომ რომ ძალიან გვიჭირდა სწავლის პროცესი, ძალიან რთული იყო და ერთმანეთის დახმარებით ჩვენ შევძელით, რომ დღემდე მოვსულიყავით და დღემდე თითოეულ მათგანთან ძალიან კარგი ურთიერთობა მოგვს და დიდი მადლობა ყველას იმისთვის. კი, ყველას არიან ჩემი მეგობრები, ძალიან ბევრი ვისთანაც მეგობრობ და ვთვლი რომ ვისი დამსახურებითაც სკოლის მეგობრებთანაც მეგობრობ, მაგრამ რაღაცა აი არ ვიცი რატო უნივერსიტეტის მეგობრებთან უფრო სხვანაირი დამოკიდებულება მაქვს ვიდრე ჩემს კლასელებთან. როგორ ერთობით ხოლმე მეგობრები თავისუფალ დროს? შეთქვი რომ მეგობრებთან გიყვარს. კი, მეგობრებთან ერთად ვარ სულ დღის ბოლოს გვაქვს შეკრება, ვინც დაასწრებს რომ ჩემთან მოდით, მივდივართ მასთან. მივდივართ, ფილმებს უყურებთ, უბრალოდ ვლაპარაკობთ, ძირითადად უბრალოდ ვლაპარაკობთ, ახლა რაღაცებს განვიხილავთ ხო? განვიხილავთ. კი, ფილმებს უყურებთ, სხვადასხვა სპორტ, ყველას გვიყვარს სპორტი, თუ რამეა, ყველა ერთად ვიკრიბებით და ჩემ აი ხმარო არ მოიღოს და ჩემთან რო იყვნენ, იმითაც ბედნიერი ვარ, რომ მე ის დადებით ემოციებს მძენს. ძალიან მიყვარს ჩემი მეგობრები და სიამოვნებით ვატარებ მათთან თითოეულ დღეს. ცოტა ხანში სამწუხარო ჩვენი გადაცემა უნდა დავასრულოთ და მოდი ბოლო სიტყვას, ასე ვთქვათ, ბოლო სიტყვის თქმის საშუალებას მოგცემ. აი ურჩიე ჩვენს მაყურებელს რაიმე კარგი. მინდა ვთქვა, რომ პოზიტივი არის გადამდები. მინდა რომ კარიერის მხრივ წარმატებაში. ჯერ ერთი მინდა აღვნიშნო რომ გავიღიმოთ
ცხოვრება მშვენიერია და ყველაფერი ჩვენ ხელშია. კარიერის კუთხით მინდა ბავშვებს უსურვო და აბიტურიენტებს, რომ ყველაფერი გააკეთონ მათი განათლებისთვის, რადგან მნიშვნელოვანია ეს პერიოდი, რომელსაც ქვია აბიტურიენტობა და სკოლის პერიოდი, ქმნის შენს მომავალს. ყველაფერი უნდა ჩადო იმ წლებში, რომ შემდეგ შენი შრომა დაგიფასდეს. მინდა რომ ყველამ ეს გაითვალისწინოს. ჩვენს ქვეყანას ასუსურვებთ. მშვიდობას. ყველაზე მთავარი რაც არის. მშვიდობას და ერთიანობას, რაც მთავარია. კარგით. ძალიან საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა, მე ასე ვფიქრობ. ძალიან დიდი მადლობა ანიშან კიდევ გადაცემაში. დიდი მადლობა მოწვევისთვის. და იმისთვის, რომ დაგვითმეთ, რომ ასეთი დატვირთული გრაფიკის შემდეგ. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე, გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს დროებით.